მეც მივხედავთ როგორც ამ შეეცადო ჩელგაჩუმებას იქნება ეს კლინიკაში თუ ციხეში თუ სასამართლო სხვადასხვა გარჩევების დროს თავარია რომ საქართველოში ვარ და აქტიურად ვაპირებ იყო ჩართული საქართველოს გადარჩენის პროცესში. Ჩვენ ვართ აბსოლუტურ უმრავლესობა საქართველოში, მე ყოველდღიურად გძო ამ ადამიანების, ჩვენი ადამიანების სითბოს, ჩვენი ადამიანების თანადგომას და ჩვენ არ შევალახიებთ ჩვენი ხალხის ღირსებას არჩევნებით მოპარვით და კატალბებით. სადაც უნდა ვიყოთ ჩვენ ჭორვილაში, სადაც ამასინათ აქტივისტები იყვნენ თუ ბათუმში, თუ ოზურგეთში, თუ წალენჯიხაში, თუ გალში, თუ თბილისში, თუ კახეთში და ასე შემდეგ.